გაცნობებთ, რომ ტელეკომპანია სეზონმა 2022 წლის ივნისის თვიდან მოახდინა ავტორიზაციის მოდიფიკაცია და ამჟამად მაუწყებლობს შიდა ქართლის, აჭარის, გურიის, იმერეთის, სამეგრელო ზემოსვანეთისა და აფხაზეთის რეგიონებში. შეგახსენებთ, რომ ტელეკომპანია სეზონი მთელი საქართველოს მასშტაბით მაუწყებლობს მაგთის 77 არხზე, ასევე Myvideo.gz-ზე. იმ შემთხვევაში, თუ სარგებლობთ მიმღები მოწყობილობით, ეგრეთ წოდებული სეთობოქსით, ვაჭერთ მენიუს ხილაქს. შემდეგ არხების ძიების ფუნქციაში ვნახულობთ ავტომატურ ძიებას. შემდეგ ოქეის. დარჩით ტელეკომპანია სეზონზე, ყველა მნიშვნელოვანი სიახლის გასაგებად.